ჩვენს პროგრამაში ახლა მთავარი თემის დროა და წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს ზედგახოთ განათლების და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ქალბატონ ილია გიგაური და ვგეგმავთ რომ ვისაუბროთ ახალი სქემის შესახებ, რაც ეხება პედაგოგებს და კარიერული ზრდის და შეფასების ახალ კომპლექსურ სისტემას მოიცავს. დილომშვიდობი, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. სანამ საუბარს დავიწყებთ, ჩვენს მაყურებელს შევახსენებ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს, ეს გახლავთ 2 50 90 06. თუ გაგიჩნდებათ თქვენს კითხვები ჩვენ სტუმართან, შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ სწორედ ამ ნომერზე და ჩვენი სტუმარი, რა თქმა უნდა, ამომწურავ პასუხს გაგცემთ. ქალბატონ ილია, მოდით დავიწყოთ იმით, თუ რატომ გახდა საჭირო, რომ შექმნილიყო სრულიად ახალი კომპლექსური სისტემა, რა პრობლემები დგას ამ წუთას და როგორც ვიცი, 20%-ზე ნაკლები სერტიფიცირებული პედაგოგი და მასწავლებელი გვყავს დღეს საქართველოში, რაც კატასტროფული რაოდენობაა, შეიძლება ვთქვათ. განსახლებით კადრების ძალიან დიდი დეფიციტია. ასეთი რაოდენობა კანონში არსებობს ჩანაწერი, რომლის მიხედვითაც 2015 წლამდე ყველა მასწავლებელი უნდა იყოს სერტიფიცირებული. შესაბამისად, რამდენადაც თქვენ აღნიშნეთ, ეს რაოდენობა ძალიან მცირეა და სკოლები დარჩებოდა მასწავლებლების გარეშე, გვექნებოდა დეფიციტი. მეორის მხრივ ის მოდელი, რომელიც მასწავლებლის პროფესიონალიზმის შეფასებას და შემდგომ კარიერულ განვითარებას ემსახურებოდა, არ იყო სრულყოფილი. იყო მხოლოდ ერთი ინსტრუმენტი გამოყენებული, ეს გახლავთ ტესტირების ფორმა. ახალი მოდელი გულისხმობს მრავალმხრივ შეფასებას მასწავლებლის პედაგოგიური საქმიანობის, ეს იქნება მისი, რა თქმა უნდა, ცოდნა, მისი პროფესიული უნარების შეფასება, ეს იქნება მისი აქტიობა საგაკვეთილო თუ კლას გარეშე, ეს იქნება მისი მეცნიერული მუშაობა თვითგანვითარებაზე სრულად და ასე შემდეგ. ანუ ტესტთან ერთად გაჩნდა უამრავი ალტერნატიული საშუალება მასწავლებლის პროფესიონალიზმის შეფასების, რაც საშუალებას მოგვცემს ის იყოს შეფასებული კომპლექსურად, მასწავლებელს აქვს საშუალება დაადასტუროს თავისი პროფესიონალიზმი, თვითონ აირჩიოს თავისი შეფასების ფორმები და რაშიც არის დარწმუნებული, ის წარუდგინოს იმ კომისიას, რომელიც შემდეგ მას მიანიჭებს კრედიტებს, რაც საშუალებას მისცემს პროფესიული განვითარების სქემაში ერთი საფეხურიდან, ერთი სტატუსიდან გადანაცვლოს მომდევნო საფეხურზე. მოდით უფრო ზუსტად რომ განმარტოთ, ანუ მასწავლებელს არ მოუწევს რომ მოემზადოს მხოლოდ ამ სასერტიფიკაციო გამოცდისთვის, მთელი წლის განმავლობაში ის უნდა იყოს ძალიან აქტიური იმისათვის, რომ შესაბამისი კრედიტები დააგროვოს. ხომ ასეა? რას უფრო დიდი მნიშვნელობა ექნება? ან ყველაზე დიდი ქულა რომელ ნაწილს მოაქვს? გამოცდას ისევ და ისევ თუ ამ აქტივობებს? მე ვერ ვიტყოდი რომ რომელიმე ნაწილს მოაქვს დიდი ქულა. სპექტრი იმდენად დიდია შეფასების ფორმების, რომ არც ერთ ნაწილს არ მოაქვს დიდი ქულა. ყველა ნაწილს აქვს თავისი კრედიტი მინიჭებული, ეს სპექტრი როგორც გითხარით ძალიან დიდია და მასწავლებელი თვითონ ირჩევს როგორ დააგროვოს კრედიტების მაქსიმალური რაოდენობა იმისათვის, რომ კარიერული სქემის ერთი დონიდან გადავიდეს მეორე დონეზე. სქემა 4-დონიანია და თვითონ დონეზე გადანაცვლება გულისხმობს ფინანსურ ინსენტივებსაც, ანუ ხელფასი იქნება საბზნობად გაზრდილი, შესაბამისად მასწავლებელს იმისათვის, რომ დააგროვოს გარკვეული კრედიტების რაოდენობა, ბევრი საკლასო და არასაკლასო აქტივობის ჩატარება და შემდეგ ამის კომისიისათვის წარდგენა. კი ბატონო, მოდით ამ 4 სქემის შესახებ რამდენიმე წუთი შემდეგ ვისაუბროთ მაყურებელს მოусმინოთ. დილამშვიდობის, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, გინახავთ. მე მინდა ქალბატონ რიას დაუსვე შეკითხვა. იქით რა მაინტერესებს, ჩვენი ქართველი ბავშვები ასერთულად რატომ უნდა სწავლობენ ინგლისურ ენას? ძალიან უჭირს იმ პროგრამის აფიშება ბავშვებს და თუ შესაძლებელია რომ ცოტა გადაიხედოს თიანეს პროგრამა. ძალიან დიდი მადლობა, ეს სულ სხვა თემაა, დღეს ჩვენ ამ თემაზე ავსაუბრებთ, თუმცა მაყურებელს საოცრად უნდა გავცეთ პასუხი, ასე რომ მოკლედ თუ შეგიძლიათ. ალბათ მშობელია, რომელსაც აქვს ეს დამოკიდებულება პრობლემები ამ საკითხებთან დაკავშირებით და მიხარია მშობლის აქტივობა, რამდენადაც მშობელი ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსია, გარე რესურსი, რომელსაც შეუძლია გარკვეული ინფორმაცია მოგვაწოდოს. ჩვენ ახლა მუშაობთ და უბრალოდ დავასრულეთ მუშაობა ზოგადი განათლების ახალ სტრატეგიაზე, რომლის ერთ-ერთი მიმართულება ენების სწავლების სტრატეგია ზუსტად და უცხოური ენების სწავლების მიმართულებით გარკვეული პრობლემების დასაძლევად შემუშავებული მთელი რიგი აქტივობები და იქიდან გამომდინარე რომ არსებობს გარკვეული პრეტენზიები, გადაიხედება ინგლისური ენის, რადგან ეს არის პირველი უცხოური ენა ჩვენი ეროვნული სასწავლო გეგმით, დაწყების დროს და შესაბამისად პროგრამაში. კიდევ ერთ-ერთი სიახლე არის ის, რომ უკვე დასრულებული ეროვნული სასწავლო გეგმის შედარებითი ანალიზი სხვა ქვეყნის წარმატებულ მოდელებთან და აქ ამ ანალიზის რეკომენდაციების გათვალისწინებით შეიცვლება რა თქმა უნდა პროგრამები. კი ბატონო, ქალბატონო, მოდი დაუბრუნდეთ 4 სქემას, რომელიც თქვენ ახსენეთ, დონეს, რომელიც მოიცავს სწორედ ამ სქემის ნაწილი გახლავთ და ამით უნდა განისაზღვროს უკვე მასწავლებლის მომზადების დონეც, მისი უნარებიც და შემდეგ მიენიჭოს მას სტატუსი, ხომ ასეა?
გითხარით რა დონეების. დღევანდელი მდგომარეობით სისტემაში ყავს მასწავლებლები, რომლებიც არიან სერტიფიცირებული და რომლებიც არ არიან სერტიფიცირებული. არასერტიფიცირებული მასწავლებლების ნაწილს ჩაბარებული აქვს ერთი მაინც სასერტიფიკაციო გამოცდა. შეიძლება იყოს პროფესიული უნარების მიმართულებით, შეიძლება იყოს საგნობრივი ტესტი. ანუ მასწავლებლები არიან სხვადასხვა მდგომარეობაში. ამიტომ სქემაში ისინი მოხვდებიან სხვადასხვა ადგილზე. ის მასწავლებლები, რომლებიცაც ჩაბარებული აქვს სასერტიფიკაციო გამოცდა, ანუ გარკვეული კრედიტების რაოდენობა დაგროვილი აქვს, იქნებიან უფროსე და საფეხურზე, მასწავლებლები, რომელსაც არც ერთი გამოცდა არ აქვს ჩაბარებული სხვა საფეხურზე, იმავე საფეხურზე ხვდებიან ერთ გამოცდა ჩაბარებული მასწავლებლები, მაგრამ მათ ერთ საგანშიც კი დაგროვილი აქვს გარკვეული კრედიტების რაოდენობა. გარდა ამისა, ჩვენ ყავდა მასწავლებლები, რომლებმაც სასერტიფიკაციო გამოცდის ჩაბარების შემდეგ გარკვეული კრედიტები უკვე დააგროვეს, რამდენადაც ისინი ძველ სქემაში იყვნენ ჩართული და ეს კრედიტებიც მათ შეუნარჩუნდებათ. ამ ახალ სქემაში მასწავლებლები იქიდან გამომდინარე, რამდენი გამოცდა აქვს ჩაბარებული და როგორი აქტივობები აქვთ და როგორ აქვთ დაგროვებული კრედიტები, ხვდებიან სხვადასხვა საფეხურზე. შემდგომში მათ უკვე გარკვეული პერიოდის განმავლობაში ეძლევათ საშუალება დააგროვონ კრედიტების დამატებითი რაოდენობა, რომ გადანაცვლდნენ საფეხურიდან საფეხურზე, ან შეინარჩუნონ თავი იმავე საფეხურზე, რამდენადაც საფეხურზე დარჩენასაც გარკვეული აქტივობები და ჭირდება და ეს აქტივობები უნდა იყოს დადასტურებული სკოლის მიერ, თვით შეფასება უნდა ქონდეს მასწავლებელს და შემდეგ უკვე გარშეფასებელი ორგანო ამ აქტივობებს მას დაუდასტურებს და მიანიჭებს კრედიტების გარკვეულ რაოდენობას და დაგროვილი კრედიტები განაპირობებს კარიერულ წინსვლას. კარიერული წინსვლა ნიშნავს იმას, რომ ამ 4 დონის ფარგლებში გადანაცვლდება ვერტიკალურად ზევით, თუ ეს წინსვლა და თუ მასწავლებელი წლების განმავლობაში არ მუშაობს საკუთარ თავზე, არ აქვს აქტივობები, განვითარებას ვერ ადასტურებს, მაშინ შეიძლება რომ ის პირიქით ქვემოთ ჩამოიქცეს ამ კარიერული განვითარების სქემაში. როგორც გითხარით, თითოეულ დონეზე არის გარკვეული ანაზღაურება შესაბამისობაში მოყვანილი, რაც მასწავლებელს ერთ-ერთ სტიმულად შეიძლება გამოადგეს იმისათვის, რომ უფრო წინ წაიწიოს ამ სქემაში. თუმცა მაინც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ეს არის ის, თუ რა ხარისხის გაკოცოს ატარებს მასწავლებელი, ამიტომ მნიშვნელოვნად წინ მოდის ის, რაზეც თქვენ ბრძანებით პრაქტიკის შეფასება, ეს არის საკლასო აქტივობები მასწავლებლის, რამდენად ეფექტურია გაკოცილი, როგორი ხარისხის არის ეს გაკოცილი, რას ასწავლებს, აძლევს ის მოსწავლეებს, როგორ შეიძლება ეს დავადასტუროთ და ასე შემდეგ. კი ბატონო, სავალდებულო იქნება თუ არა სასერტიფიკაციო გამოცდის ჩაბარებას, ამას რამდენიმე წუთში კითხავთ, იქამდე მაყურებელს უნდა მოუსმინოთ. დილო მშვიდობის. დილო გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ. შეკითხვა მაქვს ასეთი გალბატონო რა. დიახ. სერტიფიცირება რაც შეეხება საშუალო კლასების, ანუ მე-3-დან მე-5 კლასამდე, ესე ვთქვათ, მათემატიკის მასწავლებლების სერტიფიცირებას. და უფრო კონკრეტულად რომ მკითხოთ, რა გაინტერესებს? კონკრეტულად მოხდება თუ არა მათი ვალდებულები იქნება, რა გაია რომ გამოცდა? ანუ უკაცრავად თუ დამასწრეთ გეტყვით. დიახ, დიახ, რა თქმა უნდა. თქვენ. მე ვარ ესე იგი უმაღლესი განათლებით მშენებელი ინჟინერი. დიახ. ვერ ვახერხებ მესამე კლასის მათემატიკის დაკავშირებას მესამე კლასისავე ბავშვების ცოდნასთან. ანუ ის რა ცოდნაც ახსნის დონეზე ბავშვებს გააჩნიათ და საპროგრამოდ უნდა გააჩნდეთ ამ პროგრამის მიხედვით, მათივე ამოცანების ამოხსნის საშუალებას არ იძლევა. ანუ ორუცნობიანი განტოლებების დონის სწავლება თუ არა ვერ ხსნიან ამ ამოცანებს და გვიწევს უკვე ჩვენც კი მშობლებს ამ ამოცანის ამოსახსნელად მკითხაობა. აი ამ შემთხვევაში გაგვაგებინეთ რა ხდება, თქვენ ლაპარაკობთ სერტიფიცირებაზე. ანუ ამ სახელმძღვანელოებს მიუსაჯაგებ თქვენივე მასწავლებლების ცოდნას. ხომ? და ამის მიხედვით იძლევით მათზე ანაზღაურებას, მომატებას ან დაკლებას. ამ დროს ჩვენ გვეკარგება ცოდნის დონე და ბავშვებთან კავშირი, იმიტომ რომ კითხავების დონეზე და ტესტირობის დონეზე მათემატიკის მეცადინეობა მე მაგალითად უმაღლესი განათლების მქონე ინჟინერი ვერ გამიგია. დიდი მადლობა, მადლობთ. მე მგონი უფრო ისე პროგრამასთან დაკავშირებით არის ეს შეკითხვა ვიდრე. მე ვუპასუხებ ბატონს, რომ მასწავლებლებზე არ ხდება პროგრამის მორგება. დღევანდელი სკოლა არის ბავშვზე ორიენტირებული სკოლა, ამიტომ ყველაფერი რაც კეთდება სკოლაში, კეთდება ბავშვისთვის, იგივე მასწავლებლების პროფესიული განვითარებაც და მათი პროფესიონალიზმის შეფასებაც ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ბავშვმა მიიღოს ხარისხიანი განათლება სკოლაში. რაც
შეეხება სახელმწიფოს, სახელმწიფო ყველა სახელმწიფო მორგებულია ყოველ შემთხვევაში გრიფირება ზუსტად ამას ადასტურებს, რომ გრიფირებული სახელმწიფო უნდა პასუხობდეს ეროვნულ სასწავლო გეგმით განსაზღვრულ მოთხოვნებს. ანუ გრიფირება ის არის დადასტურება იმის, რომ კონკრეტული სახელმწიფო არის მორგებული პროგრამაზე. თუმცა შეიძლება ჩვენი მოყოლებელი მასაც გულისხმოდა, რომ პედაგოგს არ აქვს იმის უნარი, რომ სწორად აუხსნას და კარგად გააგებინოს ბავშვის მეთოდი, რომლითაც უნდა ამოხსნას. რა თქმა უნდა, მე-3 კლასში გამორიცხულია, რომ იყოს ორუცნობიანი განტოლება, საგანთა შორის კავშირი არსებობს, ყველა პროგრამა ითვალისწინებს წინარეცოდნას ბავშვის, როგორ და ესეთი დაშენება ხდება ყველა მომდევნო ახალი ცოდნის მანამდე არსებულ ცოდნაზე, ამიტომ შეუძლებელია, რომ მე-3 კლასში იყოს ორუცნობიანი განტოლება. ძალიან ხშირად მასწავლებლებზე საუბრობთ. ან მე-5 კლასში იყოს ასეთი ორუცნობიანი განტოლება, ამიტომ ის ამოცანა, ან კონკრეტულად რაზეც საუბრობდა ჩვენი მსმენელი, ალბათ შეიძლება რაღაც მეხვედრილობას გულისხმობს, სულ არ საჭიროებს ფორმულით ამოხსნას. მე არ ვიცი რა კონკრეტულად რომ ამოცანაზე საუბრობდა. რა თქმა უნდა, მასწავლებელმა ბავშვს უნდა აუხსნას თითოეული ამოცანის, მაგალითის ამოხსნის მეთოდი. თუ ასეთი პრობლემა აქვს კონკრეტულ ბავშვს, კონკრეტულ კლასს, მაშინ მასწავლებლის მიმართ თუ არსებობს ასეთი პრეტენზია, შეიძლება მიმართოს სკოლის ადმინისტრაციას, გადამოწმდეს ის მეთოდები, რომელსაც მასწავლებელი იყენებს, მსგავსი პრობლემა არ უნდა არსებობდეს. რა თქმა უნდა, და ეს თემას სწორედ იმას შეუძღობს ხოლმე, რომ გაირკვეს, რომელი მასწავლებელი, რომელ მასწავლებელს აქვს კარგი უნარჩვევები და რომელს არა. კიდევ ერთი მაყურებელია ხაზზე, დილამშვიდობის გისმენთ. ალო, დილამშვიდობა. გამარჯობა. უკაცრავად მაინტერესებს არასერტიფიცირებულ პედაგოგს. ამჯერად თუ აქვს უფლება, რომ დაიწყოს მუშაობა, ნუ შემდგომში გაივლის აუცილებლად, მაგრამ ამ მეტაბზე არა აქვს ეგრეთ წოდებული სერტიფიცირება გავლილი. და ნუ წელს ჩატარდება თუ არა სასერტიფიკაციო გამოცდა, კიდევ მაინტერესებს. თუ მადლობა. წელს ჩატარდება თუ არა და იმასწავლებელს, რომელსაც აქამდე არჩევანის თავისუფლება აქვს ყველა მასწავლებელს, რა თქმა უნდა, იქნება შეთავაზებული გამოცდა, თუ მასწავლებელს სურვილი აქვს ჩააბარებს ამ გამოცდას. თუმცა ეს ის თუ არ ჩააბარა გამოცდა არ ნიშნავს იმას, რომ 2015 წლის დასაწყისიდან ისტოვებს თავის სამუშაო ადგილს. რაც შეეხება იმას, რომ არასერტიფიცირებულ ადამიანს აქვს არა მუშაობის დაწყების უფლება, დღევანდელი მდგომარეობით მას აქვს ასეთი მუშაობის დაწყების უფლება, შეუძლია რამოდენიმე გზა არსებობს ალტერნატიული გზა პროფესიაში შესვლის და ეს სქემა ზუსტად გადაემსა, რომ კარიერულ წისვლას ითვალისწინებს, ითვალისწინებს პროფესიაში შესვლის ალტერნატიულ გზებსაც და გაწერილია თითქმის ყველა ვერსია, რაც კი შეიძლება არსებობდეს საქართველოს სინამდვილეში, თუ როგორ უნდა შევიდეს პროფესიაში. ეს არის სხვა სპეციალობის მქონე ადამიანი, ეს არის დაუშვათ პედაგოგიური განათლების მქონე ადამიანი, ეს არის სერტიფიცირებული, არასერტიფიცირებული დოქტორი და ასე შემდეგ, მაგისტრანტი. ყველასათვის არსებობს თავისი გზა, როგორ უნდა შევიდეს პროფესიაში. დღევანდელი მდგომარეობითაც ჩვენ ვსთავაზობთ მაძიებლობის პროგრამას, ეს არის 60-წლიანი კურსი და პარალელურად სკოლაში მენტორ მასწავლებელთან ერთად თანამშრომლობა. არსებობს სხვა დამატებითი ალტერნატიული გზები, ისე რომ პრობლემა ამისი არ არსებობს. თუმცა მოეთხოვება მასწავლებელს, რომ მას კონდეს გარკვეული პრაქტიკა და როდესაც გარდამავალი პერიოდი დამთავრდება, ერთმნიშვნელოვნად უპირატესობა მიენიჭება იმ მასწავლებელს, რომელსაც აქვს უფრო მაღალი კვალიფიკაცია და რომელსაც ეს აქვს პროფესიული პრაქტიკითაც დადასტურებული, არა მხოლოდ თეორიული ცოდნით. ამას ვანიჭებთ ძალიან დიდ მნიშვნელობას. მოგხსენება შეიძლება ადამიანი იყოს მაგალითად პროფესორი მათემატიკის მიმართულებით, მაგრამ მან არ იცოდეს ის მეთოდები და ისენა არ კონდეს ლექსიკა, რომელთაც უნდა იმუშაოს პატარა ბავშვებთან. ამიტომ იმ კვალიფიკაციას, რომ რამდენად აქვს გამოცდილება და ფლობს მეთოდებს, რომელთაც უნდა იმუშაოს ბავშვებთან, სწორად მეიტანოს ცოდნა და გააჩინოს მოტივაცია ბავშვებში, ანჭერ ძალიან დიდ მნიშვნელობას ამ სქემის ფარგლებში. კი ბატონო. კაპიტანელია, აქამდე იყო სავალდებულო ამ სასერტიფიკაციო გამოცდის ჩაბარება და ალბათ ესეც იყო ერთ-ერთი მიზეზი იმის, რომ ძალიან ბევრი მსურველი სულაც არისო, რომ ჩაებარებინა ეს გამოცდა, შესაბამისად მივიღეთ ის, რომ 20%-ზე ნაკლები სერტიფიცირებული მასწავლებელია. ამ შემთხვევაში როგორ იქნება? Ну, რა თქმა უნდა, თავს ვერ არიდებენ იმას, რომ მუდმივად აქტიურები იყვნენ კლასში და რა შეიძლება მეტი ღონისძიება ჩაატარონ, თუმცა რა შეიძლება გამოსდეს ამ შემთხვევაში, იქნება თუ არა მასწავლებელი ვალდებული, რომ გაიაროს ეს. ესეთა სხვადასხვა შემთხვევაში სხვადასხვა, ანუ ვალდებულებები იქნება დაკისრებული. რა თქმა უნდა, არჩევანის თავისუფლება აქვს, მაგრამ საგნის ცოდნა თითოეულ მასწავლებელს უნდა კონდეს დადასტურებული. მაგრამ ალტერნატიული ვერსიები იქნება პროფესიონალიზმის დამადასტურებლად.
შეთავაზებული და მასწავლებელმა უნდა თვითონ აირჩიოს როგორ დააგროვოს, როგორ წახან გითხარით ეს კრედიტები, რომელთაც შემდეგ ის უკვე გადანაცვლდება საფეხურიდან საფეხურზე. და ერთი მინდა ვთქვა, რომ დღევანდელი მდგომარეობით პროფესიული განვითარების საშუალება, ანუ პროფესიულ სქემაში მონაწილეობის უფლება ჰქონდა მხოლოდ იმას, ვისაც ჰქონდა სერტიფიცირების გამოცდა ჩაბარებული. დღეს უკვე ასე აღარ არის და სქემაში მონაწილეობა შეუძლია ნებისმიერ მასალას საერთო სამ სისტემაში. კი ბატონო, და კიდევ ერთი რაც მაინტერესებს პრაქტიკულ ნაწილთან დაკავშირებით, თქვენ თქვით, რომ კლასში აქტიურობა მასწავლებლის ეს იგულისხმება პრაქტიკულ ნაწილში, თუ კიდევ სხვა რამე დაემატება კაფეს. ეცით რა, პრაქტიკული ნაწილი არ არის, რა თქმა უნდა, მხოლოდ კლასში აქტიობა. ის რომ საგაკვეთილო პროცესი ძალიან მნიშვნელოვანია, ყველამ ვიცით, ეს არის ერთ-ერთი საბაზისო მოთხოვნა, თუმცა მასწავლებლის აქტიობა შეიძლება გამოიხატებოდეს კლასში, შეიძლება გამოიხატებოდეს პროექტებში მონაწილეობაში, სტატიების გამოქვეყნებაში, სახელმძღვანელობის მომზადებაში, გავლილი ტრენინგების მიხედვით და ასე შემდეგ. გაკვეთილზე დაკვირვება არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი ჩვენთვისაც, რომ ვიცოდეთ, როგორ ტარდება გაკვეთილი, რა მიაქვს მასწავლებელს ბავშვთან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რაც უნდა კარგად იყოს მომზადებული მასწავლებელი, საბოლოო შედეგი მაინც კლასში დგება და თავარია, რომ კლასში მიდიოდეს კარგი გაკვეთილი, რა ზღებულობს ბავშვს, მეტყველა და აღხსენე, რომ სკოლა ბავშვზე ორიენტირებულია. სწორედ მასწავლებლის პროფესიონალიზმის შედეგი უნდა მიიღოს მოსწავლემ. ამიტომ აი ეს პროცესი, როგორ მიდის კლასში გაკვეთილი, იქნება ყველაზე უფრო მნიშვნელოვნად გამოყოფილი, მაგრამ კარიერის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია ასევე რამდენად მკვლევარია მასწავლებელი, ეძებს ახალ ლიტერატურას, ეძებს ახალ მეთოდებს, თვითონ ქმნის გარკვეულ პროექტებს, ქმნის რესურსებს თავისი კლასისათვის. ჩვენ მეჩვეული ვართ გამზადებულ მასალაზე მუშაობა საქართველოში, მოგეხსენებათ, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში, იქ სადაც განათლების სისტემა წარმატებულია, მასწავლებელი თვითონ ქმნის ამ რესურსებს, რაც ჭირდება ბავშვი კლას. ჩვენ გვინდა მკვლევარი მასწავლებელი, ჩვენ გვინდა შემოქმედი მასწავლებელი, ჩვენ გვინდა აქტიური მასწავლებელი და არა ის, ვინც შედის კლასში, ასე ვთქვათ, მოიცილებს პროგრამულ მასალას და გამოდის. თავარი, როგორ გავაჩინოთ ბავშვებში მოტივაცია, რომ ისწავლონ, როგორ დავაინტერესოთ ჩვენი საგნით, რამდენად პროფესიონალად თუდგებით ამ საქმეს, იმიტომ რომ მე ყოველთვის მაუბობ იმას, რომ ჩვენი სკოლა არის უბრალოდ ისეთი, როგორი მასწავლებლებიც გვყავს, ხო? ამიტომ ჩვენი მასწავლებლის განვითარებას ვახდენთ, არა იმიტომ, რომ რაღაც გარკვეული მიზნები არსებობს მათ შეფასებასთან დაკავშირებით. ეს არის გვამოძრავებს ერთადერთი მიზანი, ის რომ მოსწავლემ მიიღოს ხარისხიანი განათლება. კი ბატონო, ქაბატონია, ეს მაყურებელი ყოველთვის დილა მშვიდობის გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. თუ შეიძლება ჩემი კითხვის ჩამოყალიბებაში დრო მომწეთ. ამე ვარ 20 წლის სტაჟით პედაგოგი, რომელსაც ჰქონდა უმაღლესი კატეგორია. რომელიც გამიუქმდა, რა თქმა უნდა, აი ამ სერტიფიცირებამდე და დღემდე არასებობს ჩემი საგნი ჩაბარების, ანუ სერტიფიკატის მოპოვების გამოცდა. იმ დროს როდესაც რომელსაც გულისხმობთ, ქალბატონო? ინფორმატიკას, რომლითაც უმაღლეს ხელფასებს ურიგებენ სერტიფიცირებულ პედაგოგებს. და ამ ახალ თემაზე გადასვლის შემთხვევაში, რატომ არ ხდება ისე ყველას ჩავარებული გამოცდის განულება, ისე როგორც წინა სერტიფიცირების დაწყების დროს მოხდა, იმ დროს როდესაც მე ჩემი კვალიფიკაციით უმაღლეს სკოლაში პედაგოგობის უფლებას გამაჩნია? ხოთ აი ამ კითხვაზე გამცეთ პასუხი, რომელ ლოგიკაში ჯდება ინფორმატიკის პედაგოგს ჯერჯერობით ჯერ კიდევ არ აქვს უფლება, რომ სერტიფიცირებული იყოს და სადღაც ქვედა საფეხურზე უნდა დაჯდეს ამდროინდელი კვალიფიკაციით, იმ დროს როდესაც ჩემ სკოლაში ინფორმატიკის ჩაბარების შემთხვევაში ძალიან ბევრმა სხვა საგნის პედაგოგმა 1000 ლარი ხელფასი მიიღო და დიდი სიამოვნებით იყენებენ ამ შემოსავალს. დიდი მადლობა გასაგები. შეგვიძლია უხსნები, კი, რა თქმა უნდა, მსმენელს, რომ წლების განმავლობაში მიდიოდა სერტიფიცირების პროცესი და არა მხოლოდ ინფორმატიკის. რამოდენიმე მიმართულების მასწავლებელი დარჩა ამ სერტიფიცირების პროცესის გარეთ, იმიტომ რომ მათ საგანში საერთოდ არ ჩატარებულა სერტიფიცირება და არათანაბარ პირობებში აღმოჩნდნენ მასწავლებლები. რატომ არ ტარდებოდა მათ საგანში? Ну, ტარდებოდა რამოდენიმე საგანში მუდმივად, ყოველ წელს ემატებოდა ახალი საგანი, თუმცა დღემდე არის საგნები დარჩენილი, რომელშიც საერთოდ არ ჩატარებულა სერტიფიკაციო გამოსვლა, თუმცა შეიძლება ამ საგნის მასწავლებლებს ჰქონდათ სურვილი, რომ მონაწილეობა მიიღონ. ამ შემთხვევაში როგორ იქნება? ხო, ამ შემთხვევაში თუ ამ მასწავლებელს, სავარაუდოდ ყველა მასწავლებელს, ვისაც ესეთი საკუთარი თავის იმედი ჰქონდა და სურვილი ჰქონდა პარალელურად, რომ ჩაებარებინა პროფესიული მიმართულებით, მაინც აქვს ანუ მეთოდი დორე მიმართულებით ჩაბარებული გამოცდა, ამაში გარკვეული კრედიტები მიენიჭება მას და ეხლა იქნება ზუსტად ასეთი წინსვლის საშუალება მას, რომ ჩააბაროს თუ სურვილი აქვს თავისაგან შეგამოცდა, თუ სურვილი არ აქვს, სხვანაირად სურს, რომ დააგ
საქართველოს კრედიტები ამ საშუალებას მიეცემა ახალი სქემის ფარგლებში. ანუ ყველა საგნის პედაგოგისთვის მომზადება შესაბამისი ტესტი და 60 ვარიანტები. დიახ, მაგრამ ამას ერქმევა საგნობრივი ტესტი და ის ერქმევა სასერტიფიკაციო. ანუ სასერტიფიკაციო გამოცდების ასეთი ფორმა უკვე აღარ იქნება შემაჩნებული. იქნება მთელი სქემა და ყველა სეგმენტი უნდა დააკავოთ. და აი ამ სქემას უკვე როდესაც ჩვენ გავაკეთებ დაწვრილებით პრეზენტაციას, ალბათ უფრო მეტი კითხვაც გაჩნდება და უფრო ნათელიც იქნება, როდესაც ვიზუალურადაც ნახავენ ამ მასალას და დარიგდება უკვე ეს განსახილველად ეს მასალა. და კიდევ ერთხელ უთხრათ ჩვენს მაყურებელს, რომ სავარაუდოდ 2014 წლის სექტემბრიდან ამოქმედება. სავარაუდოდ უკვე რეგისტრაცია შესაძლებელი იქნება სქემაში, მანამდე კი საჯარო განხილვები იქნება და ჩვენ ყველა პედაგოგს, ყველა აკადემიურ თუ არააკადემიურ პოზიციაზე მომშავე ადამიანს ვიწევთ ამ განხილვებში. კი ბატონო, ქალბატონია, ძალიან მოკლედ კითხოთ ბოლოსკენ, წარმატებული ვთქვათ ოლიმპიადებში გამარჯვებული კონკურსებში წარმატებული მოსწავლე თუ იქნება გარკვეული გულების მომტანი მასწავლებლის. რა თქმა უნდა, მოსწავლეების შედეგებიც იქნება ასევე გარკვეული კრედიტების მომტანი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენს მაყურებელს შევხსენებ, რომ ჩვენი სტუმარი გახლავთ განათლების და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ქალბატონი ღია გიგაური. რეკლამის დრო ახლა ჩვენს პროგრამაში რამდენიმე წუთში ბრუნდებით ისევ პირდაპირ ეთერში, ასე რომ დროებით.